BMG წარმოგიდგენთ ძველ ცოდნას დამატებული ახალი გამოცდილება და წარმატებული შედეგი პატარიძეების საოჯახო მარანში დამზადებული ექსკლუზიური ღვინო პატარიძეების რაჭული კალიფორნიაში და ნიუ-იორკში იყიდება. სამმავლო გეგმებსა და საექსპორტო ბაზრის კიდევ უფრო გაზრდაზე მარანის პატარიძეების რაჭული დამფუძნებელი შორენა პატარიძე ისაუბრებს. შორენა, მოგესალმებით. უღმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, ძალიან მახარებს თქვენი ინტეგრირება ქალების ნარატივში. მეღვინე ქალები განსაკუთრებულ სიმპათიას იმსახურებენ ჩემს სანაცნობო არეალში. ძალიან მიყვარს სწორედ ეს მიმართულება, როდესაც ქალის მიერაა გააქტიურებული. მადლობა თქვენ რომ მოგიწვიეთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და დავიწყოთ სატესტო 90 ბოთლიდან შორენა, დაწყებული წარმატება, რომელიც ელვისის სწრაფით ვითარდება, თამამად შეგვიძლია ვთქვათ. ბაბუისგან მიღებული მემკვიდრეობის უკვე დღევანდელი ღვინის ბაზარზე დამკვიდრება და მორგება, პატარიძეების რაჭულის მარანის შექმნის ისტორია მოგვეყევით. 2008 წელს გავაშენეთ მე და ჩემო ბიძაშვილმა პატარიძემ ვენახი, ალექსანდრეული და მუჟურეთულია მხოლოდ იქ დარგული და ეს არის სამშობლო სწორედ ამ მიმართულების დამჭირება. ეს არის მიკროზონა აბოლაურის რაიონის სოფელ აბანოეთშია ვენახი და მოყავდა ყურძენი. მაგრამ 2014 წელს გადავწყვეტეთ რომ გაგვეკეთებინა ღვინო, რომელიცაც ფართო საზოგადოებას გავაცნოდით და 2015 წლის ფესტივალზე გავიტანეთ ღვინის ფესტივალმა წარმატებით ჩაიარა და გამოხმაურება საინციტი მშვენიერი ქონდა ჩვენ ღვინოს და შედეგია გამოხმაურებაც ცხადია 2015 წელს ვიფიქრეთ რომ უნდა ჩამოვესხათ ბოთლებში და ზუსტად მაშინ იყო 2015 წელს იყო 90 ბოთლის ატესტო, რომელიც წარმატებულად გაიყიდა და მივხვდით რომ უნდა გავაგრძელოთ და უნდა გავზარდოთ წარმოება. მე იყო 2016 წელი და 350 ბოთლი, საიდანაც 50% ამერიკამ წაიღო და ამობს რომ სპეციალური ღვინოა და ძალიან მოწონს და ეხლა 2017 მოლაპარაკებები სხვადასხვა მიმართულებით და 2017 წელს უკვე მნიშვნელოვნად გავზარდება ჩვენი წარმოება და გეგმავთ გაზრდას და კიდევ უფრო საინტერესო მიმართულებებს, რომელსაც ეხლა აუცილებლად შევეხებით, თუმცა ხვანჭკარა სიყვარული თავადროდის შემოგეპარათ. იპარავდით ხოლმე ჯანმრთელობისთვის ძალიან სასარგებლო საშუალება. ბაბუ აქვს თავაზობდა და გვეუბნებოდა რომ ეს არის ჯანმრთელობისთვის აუცილებელი და კარგი და ვახშამზე ყოველ საღამოს ლამის ხდებოდა დაგემოვნება. კი, ეს არაერთი ექიმისგან გაგვიგია სხვადასხვა ჩვენს გადაცემაში. კეთილთვისებებზე არაერთხელ აიყო ამას. კიდევ ერთხელ გითხარით, ბაბუამ რა გითხრათ, რატომ არის ასეთი სასარგებლო დილითო დაგემოვნებაო თუ საღამოს? საღამოს დაგემოვნება ეს არის ჯანმრთელობისთვის სასარგებლო. და აუცილებელი პირობა, ოღონდ დოზირებულად ცხადია. აუცილებლად დოზირებულად. საექსპორტო ბაზარი განვიხილოთ შორენა, რომელსაც ახლა თქვენ ჩამოთვლით და რომელიც უკვე საკმაოდ დიდია, თუმცა ამას დამატებული კიდევ ერთი საექსპორტო ბაზარი იხსნება, სულ ახალი ინფორმაცია დიდი ბრიტანეთის მიმართულებით. რა ეტაპზეა მოლაპარაკებები? გუშინ იყო ტესტინგი, ძალიან მოეწონა იმპორტიორს და მიმდინარეობს მოლაპარაკება, რომ თქვათ რამდენი უკვე აქტიურად მიმდინარეობს მოლაპარაკება და უკვე დაინტერესება ჩანს, რაც მთავარია. რამდენ ბოთლს ჩავიტანთ და რამდენს გავყიდით, ეს უკვე ეს უკვე მოლაპარაკების საგანია და ეს უკვე შევთანხმდებით ამას. რამდენ ტონა ყურძენს კრებთ ყოველ წელს შორენა და რამდენი ადამიანი ყავს დასაქმებული? ჩვენ 7 ტონამდე ყურძენი გვაქვს და სამწუხაროდ მარნის სიმცირის გამო ყველას ვერ ვაწარმოებთ ღვინოდ. გაზაფხულობით ბევრი ადამიანი არ ყავს დასაქმებული, მაგრამ ალბათ 20 ადამიანი, რომელთანაც მწვანე ოპერაციებს ძირითადად ქალბატონები ასრულებენ. და ადგილობრივი მოსახლეობა ყავს ადგილობრივი მოსახლეობა არის დასაქმებული ჩვენს ვენახში და ძირითადად მაინც ვფიქრობთ რომ ვენახები გავზარდოთ და ძალიან დიდი სურვილი გაქვს, რამდენად შეგვიწყობს ხელს გაყიდვები და რეალიზაცია, ამას ვნახავ და როგორ გაიზრდება ბიზნესი. დაინტერესებული თქვენი ღვინით შორენა, მიაქვე სამოტივაციო მიმართულება უნდა მოგცეთ. რა არის თქვენი უპირატესობა ისედაც კონკურენტულ ბაზარზე? ჩვენი უპირატესობა მე ვფიქრობ რომ არის ის, რომ არის ალექსანდრიული და მუჟურეთულისგან მომზადებული ღვინო, რომელიც თვითონ ჯიში, ენდემური ჯიშია და ყველგან არ მოდის, რაჭის რამდენიმე სოფელში მოდის და
კიდევ ერთი ის რომ ჩვენ არ ვამზადებთ ეგრეთ წოდებულ ხვანჭკარას, საბჭოთა პერიოდის ხვანჭკარას, ეს არ არის ნახევრად მშრალი ღვინოა, არ არის ნახევრად ტკბილი ღვინო, როგორც იყო თქვათ საბჭოთა პერიოდში და განსაკუთრებული ნიშაც იმიტომ დაიკავა ჩვენ ისევ თვლით ევროპის ბაზარზე და კიდევ დიდი გეგმები გაქვთ არაფერად ევროპის ბაზარზე. გერმანიაში არის 13-ში და 14-ში ბუნებრივი ღვინის ფესტივალი. ბერლინში და იქაც იქნება ჩვენი ღვინო წარმოდგენა. რამდენად ხშირად იღებთ მონაწილეობას მსგავს ფესტივალებზე შორენა და რამდენად აუცილებელია ამ ფესტივალებში სწორედ ქართული ღვინის წარმოჩენა და გააქტიურება ამ მიმართულებით? ძალიან მნიშვნელოვანია და ამაზე მუშაობს ღვინის ეროვნული სააგენტო და გვეხმარება ამ ფესტივალებზე რომ მოხდეთ და რომ მოხდეს ჩვენი ღვინის პოპულარიზაცია, სადაც იმპორტიორები და დაინტერესებული პირები თქვა და ღვინის ექსპერტები ამ ღვინოს გაეცნობიან და შემდეგ მოდის დაინტერესება. საქართველოში ყოველ წელს სტარტდება უკვე 10 წლის განმავლობაში ღვინის ფესტივალი და ძალიან კარგი ფესტივალია და საინტერესოა ყველა ქართველისთვის. და ცხადია კიდევ უფრო ბრავად უნდა მივიღოთ მონაწილეობა, კიდევ უფრო კარგად წარმოვაჩინოთ. და უკვე არის რამდენიმე ტიპის ღვინის ფესტივალი, ეს არ არის მხოლოდ ერთხელ არ ტარდება ღვინის ფესტივალი, ახლა უკვე ღვინის ბუნებრივი ღვინის ასოციაცია ატარებს ხოლმე ფესტივალს, ჩატარდა ქუთაისში ამერიმერი, სადაც იყო წარმოდგენილი ღვინო, ბუნებრივი ღვინო და ბიოღვინო ქართული. შორენა, გიწევთ სხვა ქვეყანაში მოგზაურობა, საერთაშორისო ფესტივალებში მონაწილეობის მიღება, რამდენად ბევრი ქალი მეღვინე გხვდებათ უკვე უცხოეთში? უკვე საკმაოდ ბევრი მეღვინე ქალი გხვდება უცხოეთში და ძალიან ბევრი ქალია დაინტერესებული ამით. და როგორც ჩანს, კარგადაც გამოვზდით. საკუთარ მაგალითზე შეგვიძლია ვისაუბროთ შორენა, მოდი აქედან დავიწყოთ. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი სამომავლო გეგმები, პირველი, რასაც გავაკეთებთ სამომავლოდ და პირველი ნაბიჯი, რასაც თქვენი კომპანია გეგმავს. პირველი ნაბიჯი, რასაც ჩვენ გეგმავთ, რაზეც ძალიან დიდი მუშაობა მიმდინარეობს და ძალიან ბევრს ფიქრობ, როგორ გავაიაფოთ ჩვენი პროდუქტი ქართველი მომხმარებლისთვის. კარგია ევროპა, ამერიკა, დიდი ბრიტანეთი, მაგრამ ჩემი ყველაზე დიდი სურვილია და ჩვენ ამაზე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ბევრს მუშაობთ, რომ ქართულმა საზოგადოებამ ჩვენი ღვინო მიიღოს უფრო იაფად, ვიდრე არის დღეს ბაზარზე წარმოდგენილი. ჩვენ ვიდით საქართველოში ღვინის ბარებში და მაღაზიებში, რომლებსაც აქვს თავისი ინტერესი, რასაკვირველია, თავისი ფასნამატი და რაღაცნაირად ძვირდება მომხმარებლამდე. მე ვისურვებდი და ვიოცნებებდი იმაზე, რომ ქართული ღვინო, ბიოღვინო დარჩეს საქართველოში და ღვინის ახალი ტექნოლოგიების დაყენებაზე რას ფიქრობთ? სიახლეების შემოტანაზე, სიახლეების შემოტანაზე ჩვენ ვფიქრობთ რაჭული ჯიშების გან კიდევ თქვათ ჩამოასხათ ღვინო, მაგრამ ამისათვის ჯერჯერობით არის საჭირო ვენახი და ამაზე მიმდინარეობს მუშაობა. ყურძნუკიძის თეთრა მაგალითად, რომელიც იშვიათი ჯიშია და რომელიც ასევე განსაკუთრებულია და არანაირად არ ჩამოვარდება ალექსანდრე უსამუჟურეთოს. ვფიქრობთ ამ ჯიშის ღვინოც რომ გქონდეს და თავადაც დიდი სიამოვნები დააგემოვნებთ სხვა კერძთან ერთად ახალი ტექნოლოგიებით დამზადებულ ღვინოს. უღრმესი მადლობა შორენა მონაწილეობისთვის გადაცემაში. მე დაგელოდებით კვლავ სიახლეებით დიდი ბრიტანეთის ამბებსაც აუცილებლად მოვიკითხავთ თქვენის ნებართვით. შორენა პატარიძე, მარანის პატარიძეების რაჭული დამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი.